ახალი ბიზნეს წინადადებები და პრეზენტაციები საინვესტიციო გარემოს შესახებ. ბათუმში თურქი ბიზნესმენების ორდღიანი ვიზიტი დასრულდა. ქალაქ კაისერის სავაჭრო პალატის წევრები რეგიონის საინვესტიციო გარემოს გაესმნენ. ვიზიტის ფარგლებში გაიმართა შეხვედრები ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრთან და ინვესტორთა ასოციაციაში. ქართულმა მხარემ სტუმრებს საკანონმდებლო მდგომარეობა გააცნო და ადგილობრივ საწარმოებზე პრეზენტაცია გამართა. ვიზიტის ფარგლებში დღეს თურქმა ბიზნესმენებმა ბათუმის ღირსშესანიშნაობები დაათვალიერეს. ისინი ბოტანიკურ ბაღსა და ზღვისპირა პარკში იმყოფებოდნენ. Geçti. Dünkü toplantının devamı. ჩვენ განვიხილეთ ბიზნეს წინადადებები, მოვისმინეთ საინვესტიციო გარემოს შესახებ პრეზენტაციები. აჭარა ჩვენთვის მიმზიდველი რეგიონია საკანონმდებლო თვალსაზრისით. ვფიქრობ, ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება და უკვე შემდგომ კონკრეტული ბიზნეს იდეებითა და ერთობლივი პროექტებით გავაგრძელებთ ურთიერთთანამშრომლობას. ჩვენ გავაცანით მათ ჩვენი ასოციაციის სტრუქტურა, პრეზენტაცია ჩავუტარეთ, აგრეთვე გავაცანით, მოწვეული გვყავდა ჩვენი ასოციაციის წევრი კომპანიების წარმომადგენლები და პირადად გავუზიარეს ინფორმაცია აჭარის ბიზნეს გარემოზე. ეს ვიზიტი არის საპასუხო ვიზიტი თურქეთის მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენი აჭარის დელეგაცია იმყოფებოდა თურქეთში, გუბერნიებში, სადაც პირადად გაუზიარეს თვითონ ინფორმაცია მიაწოდეს თურქულ მხარეს აჭარის ბიზნეს გარემოზე.